ხმას ამოიღებს ადამიანი, რომ რატო უნდა ჩამოსახლდნენ უცხო ტომელები საქართველოში, რაღაცში აღარ გდებენ ბრალს. შოვინიზმი, ჰომოფობი, ნაციონალისტი. თუ ჩემ კულტურულ და რელიგიურ იდენტობას რაიმე ემუქრება ასიმილაციის სახით, მაშინ მე განგაში ზავს ვტეხავ. ეს არ შეიძლება, მე გავქრები, ჩემთვის ძვირფასია ქართველობა, ქართული სული, ქართული კულტურა, ქართული ენა უძვირფასესია. მე მინდა ჩემი შვილები, შვილიშვილები, მათი შვილები, თუ ისე ვთქვა, ჩემს მერე ქვაქვაზე არ დარჩენილავ. ეს არ შეიძლება. არ შეიძლება. უბრალოდ შეუძლებელია. და ამის რა, თქვენ რა გონიათ, აბა რა არის ის სამაჩაბლო და ის აფხაზეთი? საიდან წარმოიშვა ეს ორი ფენომენი? რატო? იმიტომ რომ თავის დროზე რომ მობრძანდი ბატონო, კი ბატონო, ჰა, აგე მიიღე ისაც მიიღე. დავითი ომობდა. რა თომობდა კაცო, რა თომობდა? ასიკლავდა თავს. რატო მოიგო დიდგორი დავითმა, მაინტერესებს. რა საჭირო იყო? რატო გაწირა თავი? ეთქვათ რომ თურქებისთვის რომ აბა ჩვენ ძმები ვართ, როგორც გინდა ეგრე ვიყოთ. ფიცი მიეცა იმისთვის ერთგულებისა სულთანისთვის და რა საჭირო იყო ეს? და მას რომ ესი არ ექნა, დღეს მე და შენ რა ენაზე ვილაპარაკებდით? და რაზე ვილაპარაკებდით რა თემაზე საერთოდ? საერთოდ თუ იქნებოდი, თუ იქნებოდა ეს ქვეყანა. მე მანახეთ კაცი, ადამიანი, რომელიც იტყვის რომ მე მზადა ვარ, რომ მთელი ჩემი სამეზობლო, რომელიც როცა ისინი მრავლდებიან და შვილები და შვილეშვილები ყავთ და ცოლები მოყავთ და კიდე მრავლდებიან, მე მანახე კაცი, რომელიც იტყვის რომ ჩემთან იცხოვრეს ყველა. მეზობელმა ცოლი მოიყვანა, მეზობლის ბიჭმა. სამი შვილი ყავს. ერთმა მოიყვანა, მერე მეორემაც მოიყვანა. აი მესამემაც რომ მოიყვანა, ვეღარ ეტევიან, იმიტომ რომ სულ ოთხოთახიანი ბინა აქვს და რა პრობლემაა, კაცო, აგერ შემოდი, ჩემთან იცხოვრე. მერე იმან რომელი ადამიანი იტყვის რომ მე ამას გავაკეთებ, მაინტერესებს ეს. ესეთი ადამიანი თუ გეგულება და თუ უარს იტყვის, რა იტყვის უარს, მეზობლები ძულს? არ გულს მეზობლები, მაგრამ ეს არ შეიძლება. არ შეიძლება. უბრალოდ შეუძლებელია.